თრალი, ეგეთი თრალი ქალი მე არ მინახნია სიცოცხლეს. აუსვა ხელი ამ მაგიდას, სასვლელი მაგი როგორ თეფში ისე გადმააბრუნა. თავი თეფშებიანა, თავი ჭიქებიანა, მილეწა, დამილეწა იქაურობა. ხუთი ქალი მიცემა. ხუთი ქალი, 68 წლის ქალია და აი ისე ჩაგჭყუნავს და დაეგდებს. 68 წლის ქალბატონი გილიგაშვილებსა და მათთან სტუმრად მყოფ მეზობლებს მხოლოდ იმიტომ გაუსწორდა, რომ შვილიშვილი სანახავად მისულს ბავშვი შინ არ დახვდა. ვითარების განმუხტვა ვერც სამართალდამცველებმა მოახერხეს. ერთ-ერთი პოლიციელი დაზარალებულთა შორისაც კი აღმოჩნდა. ისეთი წიხლი კრავ პატრაბიცე პოლიციელს, რა იქით მიენარცხაო. ხო და რო ვერაფერი ვერ გახდნენ შვილო. მერე გამოვიდნენ ორნი წავიდნენ, ერთი აქ დარჩა ამ ქალდა და მოიყვანე ფსიქოლოგი. და იქედან გააპარეს და იქედან წაიყვანეს. მე ვერ ამცემა, მაიწადინა, მაგრამ ვერ ამცემა, იმიტომ რომ კარგად დაუდექი მაგრად რა. ხო და არ ვიცი ეგ რა ქალი იყო, თუ საქართველოს ეგ მაგითანა კიდე ვინმე ყავ? არინეს აი კრა ხელი და თუ აი ეს მეზობელი არ დაიჭერს, უკან კიბეზე დაიკრამ და თავ და ეს ქალი დღე-მკვდარი უნდა იყოს. არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი ბებოს დაშოშმინება მხოლოდ პატრულის მეორე ეკიპაჟის მოსვლის შემდეგ გახდა შესაძლებელი.